ჯერ წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის ანუ რიგით ბოლო ბლოკი და ჩვენი სტუმრები ლევან ბეიტრიშვილი და თესეუ გორდელა გვესტუმრა მოკლედ ხემძღვანელი თესეუ გორდელასი და აი ესე მოვიდნენ გაგვახარეს იქნება ცოცხალი შესრულება და ბევრი საინტერესო რამ როგორ ხართ საწავიდა ლევანი მე ფანტასტიკურად ძალიან კარგად ლევანი ეთერში არ გამოდის? ლევანი ყველად გამოვაცხადე მე თუ რა ხდება ლევან წარგადგინე და შენ წახვედი ხო და მეწყინა თამარა ალადაშვილს მივესალმები აქვე ჩემს საყვალეს გოგონას უნიჭიერეს ყველას მოკლედ მადლობა მობრძანებისთვის და ჯერ პირველ რიგში მითხარით როგორ ხართ რა ხდება საინტერესო თესეუ გორდელაში სანამ ცოცხალ შესრულებას შევთავაზებთ ჩვენ რადიო მსმენელებს. რახან ესე თამუნას წარდგენა მოხდა, მე შევეცდები რა უფრო ახლოს გავეცნო ჩვენს თითოეული მათგანი, კი ბატონო. შესრულებები და განახლებებია ჩვენსკენ. ეთო მიშელაძე, რომელიც ესე ჩვენი სუპერ პირველი ხმა გახდა. მიესალმეთ, ვინც ვიყურებს. ნათია ხმალაძე, თამარა ლადაშვილი უკვე ну где ветхел огнишнот теа кирия ჩვენი კონტრაბას კონტრაბანდისტი სოფია ქირია მე თქვენი მონამორჩილი ქეთი კვირკელია ბატონ ლევან პეიტრიშულს იცნობთ ჩვენი პროდიუსერი და ძალიან ესეთი ყველაფერჩიკი და სამეცხაო ხელმძღვანელი ბატონი თამაზ მამალაძე ბატონ თამაზ მივესალმოთ აქ არ არის კი ბატონო თუმცა გვისმენს დარწმუნებული ვარ თუმცა მომარცული აქვს ჩვენი დათო რომელიც ფანტასტიკურ სურათებს აი, კი ბატონო. მიხარია ის რომ ახალი სიმღერით გვესტუმრეთ, ლაივიც გვექნება, ხო და რა სიახლეები ახლა თესაუ გორდელაში? თესაუ გორდელაში სიახლეები გახლავთ ის რომ ცოტა იქიდან მოგვიწევს ალბათ ერთი წელიწადი ნახევრის წინანდელი ამბიდან მოგვიწევს დაწყება, იმიტომ რომ ერთ დღესაც აი ესე შემოაღო ლევანმა ჩვენი სარეპეტიციო სკოლა. კი, ლევანი იყო ჩვენი სტუმარი. გაგვანდო ეს ისტორია. ისაც შევახსენე. კი ბატონო, შევახსენე. გამეორება ცოდნის დედა არის, ასე რომ პრობლემა არ არის. ინი ალბომს გამოუშვებ ცოტა ხანში. პირველ შენ გაჩუქებთ. დიდი მადლობა. ეს იგი ალბომი რომ გამომოხვალთ. აუცილებლად. რა როდისთვის გამოდის? ანუ უკვე მზად არის რაღაც გარკვეული სიმღერები ალბომისთვის? ვიცა ჩაწერილი არის, ახლა ვუშაობთ. რამდენი სიმღერა იქნება ალბომში? მინი ალბომი არის, რა, მაგ იქნება ხუთი სიმღერა. ცოტა ახლოს რომ ვისაუბროთ მიკროფონთან, იმიტომ იკარგება თქვენი ხმა. მინი ალბომი იქნება ხუთი სიმღერა. შემდეგ გაზაფხულზე მეორე მინი ალბომი, მეორე ხუთი სიმღერა და შემდეგ უკვე ალბომი ამ სიმღერებიდან ნაკრებით და კიდევ რამდენიმე სიმღერა. ასეთი გიგები გქონდა. ანუ ეს ხუთი სიმღერა ამ მინი ალბომისთვის, რომელიც ახლა გამოვა უკვე ძალიან მაგრამ უკვე მზად არის, ხო? როგორც მოხდი? მზად არის, ერთ-ერთი ორის პრემიერა შედგა უკვე. ახლა რიგით მესამე სიმღერა დაპრემიერდება. მესამე სიმღერა. ორი კაი სამის პრემიერა შედგა. იმიტომ რომ ქრისტეშებს გამერგება გორდელას ვერსია. ტრიალებდა თქვენთან საახალწლო. კი, ჟღერს თქვენთან. თქვენი შესრულებით რამოდენიმე სიმღერა? ორი სიმღერა. გაპრემიერდა დღეს იქნება მეოთხე სიმღერა და მეხუთე შესრულებენ ცოცხლა. და შემდეგ კი ალბომთან ერთად მოხვალთ. მე როგორ მოხვალ? მოსაწოს გამომიგზავნით პირადად მოხვალთ. რა არის? ცა მოსაწოები იყოს. იქნება და არის. მიზეზი მექნება რომ კიდევ ერთხელ გავხვალ. მოსვლის. კარგი, მაშინ გელოდებით მოსაწოებით. და მაღლა. ეს სიმღერა მე მგონი წინა სტუმრობისას ლაივში შესრულდა. თუ არ ვცდები, ხო, რაღაცა მეხსიერებაში პრობლემა მაქვს ხოლმე. არ ვცდები. ექსპერიმენტი იყო, ანუ რა დაუ. ჩემს გადაცემაში ექსპერიმენტი იყო. იმიტომ რომ რა შევასრულოთ ცოცხლად, ძველები არ გინდა, აბა ახალი. და ბოლოს დაიმსახურა მე როგორც ვიცი ამ YouTube არხზეც აიტვირთა და ბევრი ნახვები და სწორედ ამიტომაც გადაწყდა ამ ექსპერიმენტის შემდეგ რომ ჩაწერილიყო და ალბომი შესულიყო ხო? კარგი გამოვიდა. ხო. აი ხოლმე რომ რეპეტიციებდი თანამედროში შემოვიდოთ და ეს ხო, მეც გამახსენდა. კი ბატონო. და ეხლა უკვე დაპრემიერდება ჩვენს ტალღაზე. ლაივ შეგიძლიათ მოისმინოთ ჩვენს YouTube არხზე. კარგი. და კიდევ ერთხელ მოდი მაშინ ანოტაცია გავაცხოთ ამ სიმღერის ჩვენს რადიო მსმენელებს.
ქალბატონი ეთერჭელიძის მაღლა-მაღლა, ასევე არანჟირების ავტორი. რომელ სტუდიაში? ლევანი სტუდიაში მოხდა ეს. თესავ კორდელა შესრულებით. ხო, აქ ის თავარის არის, რომ სუმცერე რაღაცა არის შეცვლილი ამ სიმღერაში, რომელსაც ფლიან ხასიათი შეუმარჩუნა, მაგრამ ფლიანობაში სიმღერა სხვანაირი მოსასმენია. მე მაგათა ძალიან ძალიან მომწონს.